Kama dashlis dros khdeba, tsalian magali energiis mkone. Ne fotonebis gamos khiveba. Da saertot am moulenis shendek tsarmovida termini kama gamos khiveba, romelits sva tipis reaktsiebis shedegadat sheidzlob tsarmoishvas bunebashi. Da sazogadod ელექტრომაგნიტური გამოსხივების სპექტრში გამაფოტონებად მიღებული არის 100 კილო ელექტრონვოლტის ზემოთყოფი ენერგიის მქონე ფოტონები და სიხშირის ერთეულებით რომ გავუხადოთ ეს შესაბამება დაახლოებით 3 გამრავლებული 10 ხარისხად 19 ჰერცს ერთიან ატომთან მსგავსად ატომ ბირთვებით შეიძლება იმყოფებოდნენ აღდებულ მდგომარეობაში და გამოასხივონ გამა ფოტონი უფრო დაბალ ენერგეტიკულ დონეზე გადასვლის შედეგად მაგალითად აქ მოყვანილი არის ნიმუში პლუტონიუმი მის 240 იზოტოპისა რომელიც გამოასხივებს გამა ფოტონს და გადადის შედარებით ნორმალურ მდგომარეობაში და ატომთა მსგავსად ენერგიამ არ შეიძლება მიიღოს აკაც ნებისმიერი მნიშვნელობა არამედ ატომბირთვებსაც გააჩნიათ ენერგიების დასაშვები მნიშვნელობები რომელთა შუალედო მდგომარეობებს ისინი ვერ მიიღებენ აღსანიშნავია რომ ატომბირთვების შემთხვევაში ენერგიის დასაშვებ მნიშვნელობებს შორის განსხვავება ბევრად უფრო დიდია ვიდრე ატომების შემთხვევაში. აქ განსხვავება არის 10^13-დან დაწყებული 10^6-ზე 10 ხარისხად 6-ზე ელექტრონვოლტის რიგისა. მაშინ როდესაც ატომების შემთხვევაში ჩვენ მქონდა დონეებს შორის განსხვავება მხოლოდ რამდენიმე ელექტრონვოლტი და აქედან გამომდინარე გამა დაშლის დროს გამოსხივებულ ფოტონთა ენერგია შეიძლება მერყეობდეს რამდენიმე კილო ელექტრონვოლტიდან რამდენიმე მეგა ელექტრონვოლტამდე და ვინაიდან გამა ფოტონს არ გააჩნია მუხტი გამა დაშლის დროს არ ხდება ერთი ქიმიური ელემენტის მეორედ გარდაქმნა ატომბირთვის აღზნებულ მდგომარეობაში გადასვლა ნორმალურიდან შეიძლება მოხდეს სხვა ნაწილაკთან არადრეკადი დაჯახების შედეგად, როდესაც მას გადმოეცემა ზუსტად იმდენი ენერგია, რაც საჭირო არის რომელიმე სხვა დასაშვებ დონეზე გადასასვლელად. გარდა ამისა, არსებობს ატომბირთვის აღზნების მეორე რეგზა. ეს არის მაგალითად მანამდე არსებული ბეტა დაშლა. აქ მოყვანილი გვაქვს ერთ-ერთი ასეთი რეაქციის ილუსტრაცია, როდესაც ალუმინ 26-ის იზოტოპი, რომელიც შეიცავს 13 პროტონს და 13 ნეიტრონს, განიცდის ბეტა პლუს დაშლას, რომლის დროსაც პროტონი გარდაიქმნება ნეიტრონად, პოზიტრონად და ნეიტრინოდ და მიიღება მაგნიუმ 26-ის იზოტოპი. მაგრამ იგი იმყოფება არა ჩვეულებრივ, არა აღზნებულ მდგომარეობაში და საკმაოდ მცირე დროის განმავლობაში, მაგალითად 10^-13-ის დროში, მან შეიძლება განიცადოს გამა კვანტის გამოსხივება და იგი გადავიდეს ატომბირთვის ჩვეულებრივ მდგომარეობაში. მაგრამ კიდევ გავიმეორეთ, ეს არის იზოტოპი და არა ჩვეულებრივი სტაბილური მაგნიუმი, რომლის ფარდობითი ატომური მასა არის 24-ის დოლით, 12 პროტონი და 12 ნეიტრონი. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 2 ნეიტრონით მეტი, რაც განაპირობებს მის შემდგომ რადიოაქტიურობას. მაგრამ აღსანიშნავია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში
ატომ ბირთვი აღზნებულ მდგომარეობაში ჩება რაღაც დროის განმავლობაში მანამ ვიდრე გამოასხივებდა ეს გამა ფოტოს და ასე მდგომარეობას მეტასტაბილური ეწოდება ხოლო შესაბამის ატომ ბირთვს იზომერი და საზოგადოდ რადიოაქტიური დაშლების დროს სრულდება ენერგიის იმპულსის მომენტისა და ელექტრული მუხტის მუდმივობის კლასიკური კანონი. გარდა ამისა სრულდება კიდევ ერთი კანონი, ნუკლეონების რაოდენობის მუდმივობის კანონი, ანუ ატომ ბირთვში პროტონებისა და ნეიტრონების ჯამი მუდმივი უნდა დარჩეს. თუმცა შეიძლება მოხდეს ერთი ტიპის ნუკლონების გარდაქმნა მეორედ, მაგალითად პროტონები გარდაიქმნა ნეიტრონებად და პირიქით. და ბოლოს ყურადღება გავამახვილოთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საინტერესო საკითხს, რომელიც ეხება რადიოაქტიური ელემენტის ნახევრად დაშლის პერიოდს. რომ ავიღოთ რადიოაქტიური მინერალის რაიმე ნებისმიერი მაკროსკოპული ნიმუში, იგი შეიცავს უზარმაზარი რაოდენობით რადიოაქტიურ ატომ ბირთვებს. და აღსანიშნავია, რომ ისინი იშლებიან არა ერთდროულად, არამედ რაღაც დროის ინტერვალის განმავლობაში. დაშლის პროცესი ატარებს აბსოლუტურად შემთხვევით ხასიათს, ჩვენ არ შეგვიძლია ვიწინასწარ მეტყველოთ, თუ როდის მოხდება მოცემული ატომ ბირთვის დაშლა. სამაგიერო ჩვენ შეგვიძლია გამოთვალოთ, თუ რამდენი ატომი იქნება დარჩენილი დროის რაღაც დელტა T ინტერვალის გასვლის შემდგომ. და საკმაოდ მარტივი გამოთვლებით მიიღება ეგრეთ წოდებული რადიოაქტიური დაშლის კანონი, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს დროის საწყის მომენტში არსებული ატომ ბირთვების რაოდენობა N0-ს და დროის T ინტერვალის შემდეგ დარჩენილი ატომ ბირთვების N რაოდენობას. და მოცემული გამოსახულების მიხედვით ჩვენ ვხედავთ, რომ დაშლა ატარებს ექსპონენციალურ ხასიათს და აქ ექსპონენტის არგუმენტში ჩვენ გვხვდება ლამდა მუდმივა, რომელსაც ეწოდება მოცემული ქიმიური ელემენტის ნახევრად დაშლის პერიოდი. ნახშირბად 14-ისათვის, რომელიც მეტად მნიშვნელოვანი არქეოლოგიისათვის, ლამდა უდრის 3.8 გამრავლებული 10 ხარისხად მინუს მეთორმეტე წამ მინუს 1. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით 5730 წლის შემდეგ დარჩება რადიოაქტიური ატომთა საწყისი რაოდენობის დაახლოებით ნახევარი. მაგალითად, თუ ხის გაქვავებული ნაჭერი დროის რაღაც მომენტისა თუ შეიცავდა 10 ხარისხად 22 ნახშირბად 14 ატომს, 5700 წლის შემდეგ მასში დარჩება 0.5 გამრავლებული 10 ხარისხად 22 ატომი. შემდეგ 11400 წლის შემდეგ 0.25 გამრავლებული 10 ხარისხად 22 ატომი და ასე შემდეგ. და შესაბამისი დაშლის გამომხატველი თვალსაჩინოება ქვია მოყვანილი, სადაც აფცისთა ღერძზე დატანილია დროითი ინტერვალები და თითოეული დანაყოფი 5730 წლის ტოლია. და აქ გამოხატული არის მათი რაოდენობა ნახშირბად 14 ატომების ბირთვების რაოდენობა პროცენტობაში. ოღონდ აღებული არის ნივთიერების რაოდენობა, რომელიც თავიდან იყო 10 გრამი, 5730 წლის შემდეგ დარჩება 5 გრამი, 11400 წლის შემდეგ დარჩება 2.5 გრამი და ასე შემდეგ. აქ ცხრილში მოყვანილი გვაქვს ზოგიერთი იზოტოპის ნახევრად დაშლის პერიოდი. ნახშირბად 14-ისა ჩვენ უკვე ვნახეთ, რომ 5730 წელი იყო. იოდი არის 8 დღე, ოღონდ ეს არის იოდის რადიოაქტიური იზოტოპი. პოლონიუმი იშლება საკმაოდ
სრაფად ერთი მთელი ექვს მიათედი გამრავლებული ათი ხარისხად მინუს ოთხი აწამი ამიტომ აგენა გამომდინარე მარტივი წარმოსადგენია რომ სიცოცხლისათვის რამდენად საშიში არის პოლონიუმის შემცველ მინერალთან მიახლოება და შემდეგ რადიუმი 226 ის იზოტოპი შედარებით სტაბილური არის და 1620 წელი შეიძლება მისი ატომების საწყისი რაოდენობის ნახევარი და კიდევ ბევრად უფრო სტაბილური არის ურან 238 ის იზოტოპი 4 მილიარდ ნახევარი წელიწადში სჭირდება მისი ატომების თვების რაოდენობის განახევრებას და ზუსტად ამ მიზეზის გამო დედამიწის ასაკის დასადგენადაც კი გამოიყენება იგი. აღსანიშნავია, რომ გვაქვს ნახევრად დაშლის პერიოდების ძალიან დიდი დიაპაზონი. მაგალითად, წყალბად 7-ის იზოტოპისათვის გვაქვს 2.3 გამრავლებული 10 ხარისხად მინუს 23 წამი. მაშინ როდესაც ნახევრად დაშლის პერიოდი ყველაზე დიდი აქვს. ტელურ 128-ს 2.2 გამრავლებული 10 ხარისხად 24 წელი.